უნდა შევეგუოთ, რომ გამოძიება მიდის თავის სიჩქარით, ყველა მტკიცებულების მოძიების და მართვსაჯულების განხორციელების წესი არის ამგვარად სახელდებული. საყოველმშვიდობისა, ეს არის ახალი ცხრასაათზე. ის მთავარ თემებს მეცხრე არხის რეპორტიორები და ჩვენ თამთესანი გიზა და ლევან ჯავახიშვილი წარმოგვიდგენ. პროკურატურა ბაჩო ახალაიას გამამართლებელი განაჩენის გასაჩივრებისთვის ემზადება ექსკლუზიური ინტერვიუ არჩილ გულაშვილთან. საპარლამენტო უმცირესობის ლიდერის მიმართვა პრემიერ-მინისტრს, რას თავაზობს დავით ბაქრაძე ბიძინა ივანიშვილს. და რამდენიმე წუთში ასევე შემოგთავაზებ. ხმაურიანი პროცესი და ხმაურიანი გადაწყვეტილება მოსამართლე დარახველიძემ ბაჩო ახალაია გაამართლა. პასუხგაუცემელი შეკითხვები გახმაურებულ საქმეებზე, რა პრეტენზიები აქვს დაზარალებულ ოჯახებს მართლმსაჯულებასთან. არჩილ კბილაშვილი გახმაურებულ საქმეებზე, მთავარი პროკურორის ექსკლუზიური ინტერვიუ მეცხრე არხს. ყოფილი მაღალჩინოსნის გამამართლებელი განაჩენი ბაჩო ახალაია თავდაცვის მინისტრობის პერიოდზე წაყენებულ ბრალდებაში უდანაშაულოდ ცნეს. სენაკისა და ვაზიანის ბაზებზე სამხედროების მიმართ არაადამიანური მოპყრობა და თავისუფლების უკანონო აღკვეთა. ცხრათვიანი სასამართლო პროცესის შემდეგ ექს-მინისტრ წაყენებული ბრალდება მოეხსნა. ამდრომდე უცნობი რჩება კონკრეტულად რის საფუძველზე გამოიტანა გიორგი დარახვალიძემ ახალაიას სასარგებლო განაჩენი. მოსამართლე დღეს მხოლოდ სარეზოლუციო ნაწილის წაკითხვით შემოიფარგლა. თავდაცვის ყოფილ მინისტრთან ერთად ბრალდება მოეხსნა გიგი კალანდაძესა და საქმეში ბრალდებულ კიდევ ექვს პირს. ხმაურიანი პროცესის დასრულების შემდეგ მოსამართლეს ტენდენციური გადაწყვეტილების მიღებაში ადანაშაულებენ. პრეტენზიები და შეკითხვები ჩნდება პროკურორების მიმართაც. პირდაპირ ეთერში საუბარს ახლა თამარ გოგესაშვილი განაგზობს, რომელიც მთელი 9 თვის განმავლობაში პირადად აშუქებდა ბაჩო ახალაიას სასამართლო პროცესს. თამარ, პირველ რიგში კითხავ, გასაჩივრდება თუ არა დღევანდელი გამამართლებელი განაჩენი ზემდგომ ინსტანციაში? რომ პროკურატურა მიიღო ეს გადაწყვეტილება და მოსამართლე გიორგი დარახველიძის მიერ მიღებული გადაწყვეტილება გასაჩივრდება სააპელაციო სასამართლოში. მანამდე კი საქალაქო სასამართლოს მოსამართლემ დღეს სარეზოლუციო ნაწილში საქმეში არსებული რვა ბრალდებული უდანაშაულო ცნო. ამ განაჩენით დაასრულა მოსამართლე გიორგი დარახველიძემ ბაჩო ახალაიას, გიგი კალანდაძისა და მათთან ერთად ბრალდებული 6 ადამიანის საქმის 9-თვიანი სასამართლო განხილვა. მოსამართლემ 8 ბრალდებული უდანაშაულოდ ცნო სენაკისა და ვაზიანის სამხედრო ბაზაზე ჯარისკაცების წამებასა და არაადამიანურ მოპყრობაში, ასევე ზვიადაბესაძისთვის უკანონო თავისუფლების აღკვეთაში. კი, ველოდი ამ გადაწყვეტილებას, სხდომის დაწყებამდე აღნიშნე, რომ ეს იყო სრული უსაბუძლო, უკანონო და არაფერ მტკიცებულებაზე დამყარებული ბრალი. დღეს ამ მოსამართლემ ისტორიული გადაწყვეტილება მიიღო, ეგ დაგავოდნარე, რომ აი როგორ გითხარ, შეიძლება ვის როგორ რანაერად, მაგრამ მოსამართლე დაეტყო არა რაღაცას და არა გამოძიების ას და მოთხოვნას, არამედ სამართლიანობას და ეს განაჩენი გამოიტანა. მართლა ამაყივარ, იმიტომ კი არა რომ მე გამამართლეს და ჩემი მეგობრები გამამართლეს, იმიტომ რომ ამ ჩემი ქვეყნის მოსამართლე არის ესეთი ადამიანი. გიორგი დარახველიძის გადაწყვეტილებით დაცვის მხარე კმაყოფილია. ბაჩო ახალაიას ოჯახის წევრებისთვის კი გამამართლებელი განაჩენი მოულოდნელი აღმოჩნდა. საქმეში იყო რვა ბრალდებული. მხოლოდ ალექსანდრე გორგაძე და ზურაბ შამათავა გაამტყუნა, ისიც შეუცვალა მუხლი, გადაუყვანა 125 მუხლზე, რომელიც საერთოთარიცული აითვალესენ თავისუფლების საქმეთას, მიუშვა და საზოგადო სასარგებლო შრომა, მაგრამ ამინისტიით ისიც შეუწყვიტა. რაც შეეხება ბაჩო ახალაიას და სხვა ბრალდებულებს, ყველა ეპიზოდში და ყველა მუხლში გამართალდა. როგორც იურისტი, როგორც პროცესის მონაწილე, დარწმუნებული ვიყავი იმაში, რომ არანაირი განაშაულს ადგილი არ ქონია და მტკიცებებიც ბუნებრივია ვერ იქნებოდა. ამიტომ შინაგანად მოველოდი, მაგრამ თუ სასამართლო მაინც არ მოყვებოდა ზეგავლენის ქვეშ, სიმართლებით რა არ ველოდი. გიორგი დარახველიძის მიერ გამოტანილი განაჩენი მოგვიანებით საქალაქო სასამართლოს სპიკერ მოსამართლე გიორგი არევაძემ სპეციალურ ბრიფინგზე განმარტა. საქმის არსებითი განხილვისას მხარეთა მონაწილეობით გამკვლეულ მტკიცებულებათა შეფასების შედეგად სასამართლომ მივიდა დასკვნამდე, რომ ბრალდებულები ბაჩანა ახალაია, გიორგი კალანდაძე, მერაბ კიკაბიძე, გაგამ კურნალიძე, მანუჭარ დარასელია და გიორგი კინწურაშვილი გამართლდნენ წარდგენილ ყველა ბრალდებაში.
მოსამართლის გადაწყვეტილებით უკმაყოფილოა სახელმწიფო ბრალდება. საქმის პროკურორი ირაკლი ნადარეიშვილი მიიჩნევს, რომ მოსამართლემ არ გაითვალისწინა 94 მოწმისა და 26 დაზარალებულის ჩვენებები, რითიც წარდგენილი ბრალდებების ფაქტობრივი გარემოებები დასტურდებოდა. უკვე ცნობილია, რომ მთავარი პროკურატურა საქალაქო სასამართლოს გადაწყვეტილებას სააპელაციო სასამართლოში გაასაჩივრებს. აღნიშნული გადაწყვეტილება არ შეესაბამებოდა საქმის ფაქტობრივ გარემოებს, არ შეესაბამებოდა იმ ჩვენებებს, იმ ვითარებას, იმ გამოკვლეულ მტკიცებულებებს, რაც სასამართლოზე იქნა წარდგენილი ბრალდების მიერ და მიღებული იქნა სრულად არაადეკვატურად საქმის ფაქტობრივ გარემოებებს. Რვა ბრალდებულის საქმეზე სასამართლო განხილვა 9 თვის განმავლობაში დაცვისა და ბრალდების მხარის დაპირისპირების ფონზე მიმდინარეობდა. 50 სასამართლოს ხდომაზე ბრალდების 94 მოწმე და 26 დაზარალებული, ასევე დაცვის მხარის 30 მოწმე დაიკითხა. იყო შემთხვევაც, როცა ხმაურიანი განხილვისას მოსამართლე გიორგი დარახველიძემ ბაჩო ახალაია სასამართლოს უპატივცემულობისთვის დარბაზიდან გააძევა. გაძევებული ხართ დარბაზიდან. გიორგი დარახველიძემ რეპლიკისთვის სახელმწიფო ბრალდების წარმომადგენელიც დააჯარიმა. პროკურორებს 100 ლარის გადახდა ორჯერ მოუხდათ. სასამართლო წესრიგის დარღვევისთვის ჯარიმა 500 ლარი გადაიხადა გიგი კალანდაძის ადვოკატმა დავით დეგანოიძემ. 31 მაისიდან კი ხმაურიანის სასამართლოს ხდომები მთავარი ბრალდებულის გარეშე წარიმართა. ბაჩო ახალაიამ მოსამართლე გიორგი დარახველიძე მიკერძოებულობაში დაადანაშაულა და პროტესტის ნიშნად სასამართლო პროცესებს თვეზე მეტხანს არ ესწრებოდა. მან საკუთარი ადვოკატები გაათავისუფლა, რის შემდეგაც საქმეში სახაზინო ადვოკატი ჩაერთო. ქვენთან მიკოცოლებული ეს სასამართლო პროცესი საბოლოო ჯამში, როგორც ჩანს, სწავლა მეადგილეს ვიცი არის დაპირობებული სასურის შიში, მომავლის შიში, ორივე ერთად ჩვენ მეკითხები მოგიერთული საჟური და უფრო გერმა შუა საუკუნეების ინტელექტოს ვიდრე თანამედროვე მოსამართლე. მენდრე დაადგენება პროცესი დაბოლო და აღმოჩნდა სიჩენდაც. უნდობლობა გამოცხადებულმა და ტენდენციურობაში დადანაშაულებულმა მოსამართლემ დღეს ახალაიას და მასთან ერთად ყველა ბრალდებულს სამ ეპიზოდში გამამართლებელი განაჩენი გამოუტანა. ჯერ უცნობია, მიიღებს თუ არა წარმოებაში ზემდგომი ინსტანცია პროკურატურის საჩივარს, რომელსაც სახელმწიფო ბრალდება სააპელაციო სასამართლოში შეიტანს. გიორგი დარახველიძის მიერ მიღებულ გადაწყვეტილებას დღეს შეფასებები მოჰყვა პოლიტიკურ წრეებში, საპარლამენტო უმრავლესობისა და მინისტრთა კაბინეტის წარმომადგენლები თანხმდებიან იმაზე, რომ სასამართლო არის დამოუკიდებელი, თუმცა მათ მოსამართლის გადაწყვეტილების შეფასება უჭირთ, რაც შეეხება საპარლამენტო უმცირესობის განცხადებას. უმცირესობის ლიდერი დავით ბაქრაძე აცხადებს, რომ ამ კონკრეტულ შემთხვევაში სახელმწიფო ბრალდება იყო უსუსული და ბაჩუ ახალაიას დაცვის მხარემ შეძლო უდანაშაულობის დამტკიცება. ბრალდების მხარის ასეთი მომზადებელი და უსუსური მოქმედებების ფონზე ალბათ არ უნდა გაგვიკვირდეს ნამდვილად ის გადაწყვეტილება, რომელიც დღეს სასამართლომ გამოიტანა. დაცვის მხარემ დაამტკიცა ამ ეპიზოდში ბრალდებულების უდანაშაულობა, ამიტომ ხელის გაშვერა სასამართლოსკენ ფიქრობ აბსოლუტურად არასწორია. არ მინდა შეიქმნას ისეთი განცდა, რომ დამთავრდა ამით სასამართლო განხილვები, სასამართლო განხილვები გრძელდება. მხოლოდ ერთ ეპიზოდში იქნა ის ცნობილი უდანაშაულოდ და უნდა შევეგუოთ ჩვენ ადამიანები იმას, რომ თუ არ იქნება სამხილები, რაც არ უნდა ცუდი რეპუტაცია ქონდეს პიროვნება საზოგადოებაში, რაც არ უნდა ვიცოდეთ ბევრმა ადამიანმა ამ უარყოფით პიროვნებების შესახებ, არ იქნება ბრალი. ასე რომ დავილოდოთ სასამართლოს სრულ დასრულებას, ნახოთ იმ ორ ეპიზოდში რა განაჩენს გამოიტანა სასამართლო. როგორ წარმოგიდგენიათ, ჩარჩენ ამ დროს შეიძლებოდა, რომ სასამართლოს ვინმეს მიმართ გამამართლებელი განაჩენი გამოეტანა? მაგრამ მეორე, რაც მნიშვნელოვანია, მე სასამართლოს გადაწყვეტილებას ვერ შევფასებ, ეს იქნება ერთი ხელისუფლების მხრიდან მეორეში ჩარევა, მაგრამ ერთი ვიცი, რომ ბატონი ახალაია რჩება, მას აქვს მისჯილი აღკვეთი ღონისძიება სხვა, ასე ვთქვათ, ეპიზოდებზე და მიმდინარეობს გამოძიება. საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარე კი აცხადებს, რომ პროცესი გრძელდება და სასამართლოს გადაწყვეტილებას ყველამ პატივი უნდა სცეს. დავით უსუფაშვილმა ისიც აღნიშნა, რომ იმ შემთხვევაში, თუ მოსამართლე გიორგი დარახველიძე გამოიტანდა გამამტყუნებელ განაჩენს, შესაძლოა პრეზიდენტს ყველა ბრალდებული უკვე შეწყალებული ყავდეს. დღეს რომ ბაჩუ ახალაია სასამართლოს დამნაშავედ ეცნო და სასჯელი მიესაჯა, ალბათ ამ წუთისთვის ის პრეზიდენტის მიერ იქნებოდა უკვე შეწყალებული და სადმე გამწესებული. ასე იქნებოდა ალბათ, ხო? სასამართლო პროცესი გრძელდება, პროკურატურამ განაცხადა, რომ ამ კონკრეტულ ეპიზოდებში ისინი სააპელაციო სასამართლოს მიმართავენ და არის ბევრი სხვა ეპიზოდი, როგორც მე ვიცი, და ბევრი სხვადასხვა ბრალი აქვს აყენებული ბატონ ახალაიას, ასე რომ პროცესი გრძელდება და ჩვენ ყველამ უნდა ვისწავლოთ სასამართლოს გადაწყვეტილებისადმი დამორჩილება.
ai tavat sa acasuli, romen, are morcile, bagadat scotile, vopsta, sa sa matos mir, miștil pireps, mi-o redresuie, misiune, rebul de bulevis, dar uevit, atavis uplevis. Mosamartlis, gadat scotile, bast, hes, aresa parlamentul opoziției, sa armă madgen lebit ca moech maugnen, ino burgenadze, ați hadepstrom, am gadat scotile, bam șesa zua, sa zogadobis, ukma opriu bagamoițios, aresa parlamentul opoziției, snațeliki, tiațul lukianis, da arcil, kbilașulis, pasuhism geblobis, sakit, sa enips. Argam curubia, argam curubia, imitam romesaris, kidaverti da story, cartuliot snebis, helisuplebis, ususurobis, da unarobis, da samsuharot, tu ase gagrzelda, vitareba, ikneba zalian, suave, imitam romesic, oepshalši zalian, seriozul lucma opilebas. Este adevărat istoria de adecuatori nabicirači, lebagada de gas premier-ministru, am pădat președinte Gomaris, justiție, ministri, znam, tauri, procuror, ca tauri supleba, tam de obida. Srulia Daškarari, Roculukia, Belașul i-am să acumesc viruzgubiat. Cam amartlebeli, ganece nișem dec, sacartulos prezident, magenștabis, opilu pros, gigi calandazes, prezidentis administrația și umas pinzlab, nihel sacașul magnișnarom, am samhedrom, osam sahure, maunda gagrzelon sacmianuba, nisam sahur și gigi calandazem, gimo samartle, Gheorghi, dar ahuelites, madloba gada uhada, mihe buliga, dat scoatele bistuista, ahnișnarom, am hnis ganmaloba și mismi mart arait heldairua, udanașa ulubis prezumția, gigi moguiane, bitke informația gaurzel da imișe sahaprom, și sa zlogigi. Calandadze, justiției ministru, Tiatul Lukians, țilii țame bistuiseț ucilos. Samțu Harurot, Hratue, Sakartulos, Patriotit, Koenistana, da, Shoai Madamene, Bisomez, Gamart, Lestres, Tavistros, unda Harjaudet, Pucat, Medzarnien, Gargat Maxos, Koeni, Mukvedeba, Teliam, Tlebis, Gamobashi, Mekargat Maxos, Orieta, Ruacel, Schinwalshi, Dacherili, Taicherit, Kamohoit, Ukan Shebrundi, Zolashi, Martlat, Nișnovani erom, simartă ca ai costez, burusi ca ai pantus. Gheorghi Darahovic de Sutrache, de Madlubaru, mi-e o samatlie, ne-a dat totul pe batom prezidentul, armul ecța, zețul liscuieș, omul zețul lasa, oficialura, da, ăla n-a reprezentat ce vizita sus care și ați armul ebda, justiții, ministri, Ramu din Nuegen, Mahie Etrși, Prali Damdoro, Titkos, me, Vahtendi, zețul las, moț me ebze. Mosamartlis, gadat scoatile bast, hez gamo ehmaure, justiției, ministrit, tiatul Lukianis, ganz hadebit, procese mim dinareobs, da sasamartularis, damo ukidebeli, ministr mag, gigi calandadze, sa cupa suhada, agnișnaru, mis veršec lebs, mis twis, mis cinamdek, sa civari șetanas, radgan, cilic aim bastanda, ca și rebit, si scuisa martlis, codec, si șesabam, si muhli, prezident, smieru, cu amo hebulia. Diah sa samatul ar stavi supali, te diah cer procesi arda strule bula, amitom. Is irueli uar opiti reacția, rad sa zoga doibas, maciori șezleba mec, condes, gauge brobis gansa, ca naceni sadmi, amas nu au covid, imitom un proces igzel. Cili stame bituera vincem stina amdec, șeitans, imitom rom, cili stame bis muhli, voi da tu arahele supleva și saga șuma a moi rosiscri samatis codex. Mosamartlis, gadat scoatile bătrășia pase, sare samtorbo sectorist, armomadgenle baiseni, ambo bendrom, sasamartlo procese, procedurul darho, sadgili arconia, da, are samtorbo sectorist, armomadgenle bime, sarnișnaverom, sasamartlo dresaris damogi de bel. Ea și guzelia, mi-a stăcut, ca să mă fac canonier, ian, canon, gadat scoatile bătrășia, mi-e ro, es, formal, sa mă fac să zic, la ce e heba, sakme ze, sakme zganhulis procesi, ai mesec niciun procesul lor dar voas, ganhulis procesi arconia. Am de la ce izle, pot quatrom, gargolci, la ca sa martul martla țarist, am uki de belde, saris progresul din abidji, zogadat, im zgamorom, sa sa martul armuk medepta, procurore bis gaulenis cueș, a se quatra sa sad gilikonda, celebis cadma lubași, me v picroprom zogadat, gadat procuratura gargoyuli sisustit gamoirčeoda. Miigeps tu ara sa apelatsio sasamartlo tsarmoebashi prokuraturis sachivars es jerjerobit utsnobia Gheorghi Darakhvelidzis gadatsqotilebis gasachivrebistvis sakhelmtsipo braldebas ertvtiani vada aks. Gmadlob Tamar Bachu Akhalaya samidan erti braldeba moexsna khmauriani sasamartlo protsesis khmauriani dasasruli Tamar Gogesashvili saubrobda pirdaper etershi.
Bacho Halayas, Gamma Trebeli, Gana Ceni, Arari, Sirta, Dertiris, Gamot, Sasa Martlusa, Gamot, Ziebis, Mimart, Pretenzie, Bidagro, Dagro, Dasergo, Tetraze, Zura, Bazagașuli, Butarobachidze, Sandro, Girguliani, Zura, Bjoania, Dalapankuri, Specoperacia. Olaze, Gahma, Urebuli, Sakme, Bida, Dazar, Rebulta, Ugehebis, Kitrobi, Hopili, Heli, Suplebis, Magalcinos, Nebis, Mimart, Romlebis, Tremde, Pasurga, Ucemelia, Mokultada, Garda, Sulta, Ahlublebim, Tauri, Procuraturis, Mușa, Obis, Ara, Efectura, Bazesa, Obroven, Maciorisa, Zura, Bazagașuli, Mama, Romelic, Sagamo, Zebo, Ucre, Bis მუშაობით უკმაყოფილოა. Რა პრეტენზიები აქვთ მოკულთა და დაღუპულთა ოჯახებს კბილაშვილის უცხებასთან? ლევან ჩხაიძე განაცხადებს თემას პირდაპირ ეთერში. Ჩვენ ვესაუბრეთ დღეს იმ ადამიანებს, რომელთა ოჯახის წევრები სწორედ გახმაურებულ საქმეებს შეეწირნენ. მათი ნაწილი ამბობს, რომ ხელისუფლების ცვლილების შემდეგ პრეტენზიები აქვთ საგამოძიებო ორგანოსთან. კონკრეტულად იური ვაზაგაშვილმა განმარტა თავისი პრეტენზიების მოტივი და საფუძველიც. ბუტარე რობაქიძის დედა კი აცხადებს, რომ აუცილებელია ყურადღება სასამართლოზეც, რადგან საგამოძიებო ორგანოების მიერ მოპოვებულ მტკიცებულებებს ხშირ შემთხვევაში მოსამართლეები უსაფუძვლოდ და არაობიექტურად აბათილებენ. ვის რა პრეტენზიები და არგუმენტები აქვს, ნახეთ ჩვენს რეპორტაჟში. Ორი კვირა უნდა ამ საქმეს. იური ვაზაგაშვილი მთავარი პროკურატურის მუშაობით უკმაყოფილოა. ერთ-ერთი ყველაზე გახმაურებული საქმის დაზარალებულს ამ დროისთვის არ აქვს ინფორმაცია რა ეტაპზეა პორტების ოპერაციის გამოძიება, სადაც მისი შვილი მოკლეს. ამ თემაზე მას საკუთარი არგუმენტები აქვს. კვლელები რო გეყოლება მაღალთან უნდოდეს და ვიც იმათ საქმეებს აყალბებდა და ვიც ათეთრებდა და აპრავებდა, ისინი რო წვეტავენ კიდევ დღეს რა უნდა იყოს და როგორ უნდა მოიქცეს მართსაჯულება და ვი როგორ დასაჯოს და ეგ თავის საწინააღმდეგოდ როგორ გამოიძიებს. იური ვაზაგაშვილისგან განსხვავებით ბუტა რობაქიძის დედას პრეტენზიები სასამართლოსთან აქვს. იამეტრეველი ამბობს, რომ საგამოძიებო ორგანო მტკიცებულებები მეტნაკლებად წარმოადგინა, მაგრამ სასამართლო აშკარად მიკერძოებულია და ახალმა ხელისუფლებამ ასეთ ფაქტებს ყურადღება უნდა მიაქციოს. სასამართლოებზეც იკვეთებოდა დამნაშავეების მხარდაჭერა სასამართლოსგან და რა ვიცი, სექტემბერში გადაიდო სასამართლო და მინდა დავიჯერო, რომ იგივე არ მოხდება. ნულოვანი ტოლერანტობა ჯალათებს. ასეთია მოკლული პოლკოვნიკის სერგო თეთრაძის მეუღლის მოთხოვნა. სასტიკად ნაწამები თეთრაძის ოჯახის წევრები ამბობენ, რომ ისინი შემსრულებლებთან ერთად დამკვეთების უმკაცრესად დასჯასაც ითხოვენ. მე მეუღლეს ვერავინ ვერ გამიცოცხლებს, მაგრამ ერთადერთი ჩემი მოთხოვნა იყო, რომ ყველა დამნაშავე პირები, მარტო შემსრულებლები კი არა, არამედ ისინი, ვინც შეუკვეთა ეს მკვლელობა, ვინც იყო სულის ჩამდგმელი მაგ მკვლელობის და მაგ აყვანის, იყვნენ დასჯილი მთელი კანონის სიმკაცრით. ასევე უცნობია, როდის განიხილავს სასამართლო სანდრო გირგულიანის მკვლელობის ყველაზე ხმაურიან საქმეს. ამ საქმეზე ხელისუფლების შეცვლის შემდეგ ათეულობით ადამიანი დაიკითხა, თუმცა მოკლულის ბიძა ამბობს, რომ ოჯახს ახალი გარემოებების შესახებ ინფორმაცია ამ დრომდე არ აქვს. გოგიენუკიძემ საქმის გაჭიანურების შესაძლო მოტივზე დღეს ჩვენთან ინტერვიუში განაცხადა. ბაჩო ახალაია და შეიძლება ვანო მერაბიშვილიც ზეც იგივე განმეორდეს, მათ ეხსნებათ პატიმრობა სხვადასხვა მუხლებით. თუ ამას გავითვალისწინებთ, ალბათ და იმასაც თუ გავითვალისწინებთ, რომ პრეზიდენტის შეწყალებები შეიძლება მოყვეს ყველაფერ ამბავს, ყველაფერ ამას, ალბათ უპრიანი იქნება და სწორი იქნება ის, რომ უფრო სექტემბრის მერე დაიწყოს ამ საქმეების დამთავრება. საზოგადოებამ ვერც ქვეყნის ყოფილი პრემიერ-მინისტრის გარდაცვალების დეტალები შეიტყო. ამ დრომდე საეჭოა ზურაბ ჟვანიას გარდაცვალების ოფიციალური ვერსია. საქმე, რომელიც ქვეყნის საზღვრებს გარეთაც რეზონანსულია, ჯერჯერობით კვლავ ბურუსითაა მოცული. ასევე ბევრ კითხვას ბადებს ლაფანყურის სპეცოპერაციის რეალური მოტივი და მოკლულთა კავშირი საქართველოს ყოფილ მთავრობასთან. თემა, რომელზეც მედიასა და საზოგადოებაში რამდენიმე ვერსია მუსირებს, პროკურატურის მხრიდან ჯერჯერობით ისევ გამოუძიებელია. კიდევ ერთი გახმაურებული საქმე, რომელიც მსხვერპლით დასრულდა, არის 26 მაისი და შეგახსენებთ, რომ ამ საქმეზე ბრალი წაყენებული აქვს ყოფილ პრემიერ-მინისტრს ვანო მერაბიშვილს. რაც შეეხება ჩვენს რეპორტაჟში გაჟღერებულ თემებსა და კითხვებს, დღეს მეცხრე აქვს ექსკლუზიური ინტერვიუ არჩილ კბილაშვილმა მისცა, რომელიც 9 თვის შემდეგ ყველა ხმაურიან საქმეზე საუბრობს. მთავარ პროკურორთან ინტერვიუს თქვენ რამდენიმე წუთში იხილავთ. მადლობთ, ლევან ჩხაიძე საუბრობდა პირდაპირ ეთერში.
Sasamartlos tendenciuroba tu procuratorii si susterat, om vermua herha halaia șemtrova și bral da bisim harem sakutari poziții, izdat s-o darat om gianur de barezona soli sakme bisgamodzeba. Tawarma procuror madres metrirax excluziuri interviu misa. Tawdatus copili ministris gama martlebeli gana ce intarcel cu lașuliu, mokopilatum sa procurora bisara sakmaris competenția zgamorit haus. Sandro Girguliani, Samiran Robakidzi, Zurab Joania, Sada Sergo Tetrazi sakme birait abzea gamodzeba, da ikoteba tuara zebis proces și ahaligare mobebi. Tawar procuror stres. Gheorghe Mangiovice, șahta. Cine s-ar ce un period, ci ahali, heli suplebi, sertertim tavari, da, pireba, iho, gahmaure, bulis, acme, bis, racei, zileba, strapi, gamodzeba, ugoc, hratu, ia, gasule, da, am sakme, bis, tidinaci, ili, am gamodzebis, procesia, am sasamartlumim dinare, obs, rikšem, tu, obs, iki, zogirti, bralde, buli, zogirti, bralde, buze, sasamartlum, sartut, gamartle, beli, ga, nicem, gamodzeba, mačuris, dres ai baciu ahala e sakmeze. Procuratorii poziția iqo darcheba is rom chven khars ucert tsardganil braldebas ra chexeba sasamartlos ganachens mas shemdeg rodesats chven miwiqebt dasabutebul tekstts miwiqebt gadatsqotilebas misi gasachivrebis shesakheb es aris tsmindat ofitsialuri poziția ta Tulirom, შესაძლებელი არსებობდეს სხვადასხვა აზრი, სხვადასხვა ინტერპრეტაცია, მომხდარის შესახებ, მაგრამ სახელმწიფო მოხელეს და უწინარეს ყოვლისა პროკურატურის მუშაკს ევალება დადგეს მაღლა ემოციაზე და იმოქმედოს სახელმწიფოებრივად, სამართლებრივად, ამიტომაც ჩემი შეფასება მხოლოდ ამხოლოდ ის არის, რომ განაჩენის სამართლებრიობის შესწავლის შემდეგ ვიმოქმედებთ შესაბამისად. Ხომ არ მოიკოჭლებს ამ შემთხვევაში ბრალდების მხარე? Თუ ჩვენ ეს კონკრეტული ეპიზოდი გვაქვს ბრალდობაში, მე შემიძლია თამამად ვთქვა, რომ ეს იყო კარგად დასაბუთებული ბრალდება დამყარებული მტკიცებულებებზე და პროკურორები იყვნენ ძალიან კარგად მომზადებული. Ასე რომ მე არ მიმაჩნია ამ შემთხვევაში განსაკუთრებით, რომ მოცემული შედეგი ბრალდების მხარის სუსტმა პოზიციამ განაპირობა. Გირგულიანის საქმე ერთ-ერთი ყველაზე ხმაურისიანი საქმე იყო წინა ხელისუფლების და სწორედ ეს საქმე იყო ერთ-ერთი იმ საქმეთაგანი, რომლის გამოძიებაც ერთ-ერთი პრიორიტეტული იყო თქვენი ხელისუფლების. Რა ხდება ახლა ამ გამოძიების კუთხით, რა ეტაპზეა და როდის უნდა ველოდოთ გამოძიების კონკრეტულ შედეგებს? Საზოგადოება მიცის, რომ ამ საქმესთან დაკავშირებით ბრალი აქ წარდგენილი მაღალი თანამდებობის პირებს, ყოფილ შინაგან საქმეთა მინისტრს თათა ახალაიას, მელნიკოვს, ასევე გამოჩნდა მეხუთე მონაწილე იმ ეპიზოდისა, რომელსაც ასევე ბრალი აქ წარდგენილი, კიდევ სხვა პირსა აქვს ბრალი წარდგენილი, როგორც ვიცი გვარად ჭიტუნიძე და მოსალოდნელია, რომ უახლოეს დროში კიდე სხვა პირთა პასუხისმგებლობის საკითხიც დადგება. ამჟამად წინა სასამართლო ეტაპამდე არსებული გამოძიება მიმდინარეობს, როგორც პროცედურა ითვალისწინებს და უახლოეს თვეებში ან თვეში მოხდება ამ საქმის სასამართლო განხილვა. Ასეთივე რეზონანსული საქმეები იყო ზურა ვაზაგაშვილის და ბუტა რობაქიძის მკვლელობაც. მათი ოჯახის წევრები ამდრომდელიან გამოძიების დასრულებას და ამ გამოძიების დასრულების შედეგებს. ზურა ვაზაგაშვილის მამამ დღეს ჩვენთან ინტერვიუში განაცხადა, რომ ის არ დაკითხულა ჯერ თუ არ ვშდები ამ საქმესთან დაკავშირებით. Მოდით რობაქიძის საქმით დავეწყებთ. რობაქიძის საქმე უკვე სასამართლოში არის წარმართული. Ამ საქმესთან დაკავშირებით პასუხისგებაში არიან მიცემული შინაგან საქმეთა სამინისტროს იმჟამინდელი თანამშრომლები და საქმე სასამართლო განხილვის სტადიაშია. Თუმცა რობაქიძის საქმე ამით არ მოიწურება, გამოძიება კვლავ გრძელდება სხვა პირთა დადგენის მიზნით. Რაც შეეხება ვაზაგაშვილის საქმის გამოძიებას, მას იძიებს თბილისის პროკურატურის საგამოძიებო ნაწილი. Მე ვიცი, რომ ამ საქმეში არის პროგრესი, მაგრამ ჯერჯერობით თქმა თუ რაში მდგომარეობს საქმის ინტერესებიდან გამომდინარე ალბათ არ არის მიზანშეწონილი და შემიძლია მხოლოდ ის თქვა, რომ ეს საქმეც შესაბამის გონერულ დროში აუცილებლად იქნება გახსნილი. Პოლკოვნიკ სერგო თეთრაძის საქმე, რომელიც საკმაოდ გახმაურებული იყო, გარდა იმ ადამიანებისა, ვინც არიან დაკავებულები ახლა ამ ეტაპზე უშუალოდ შემსრულებლობის გულისხმობ, თუ არის გამოკვეთილი ვინმე კონკრეტული პიროვნება ან პიროვნებების ჯგუფი, ვინც უშუალოდ ბრძანება გასცა ამ ადამიანის დაკავების? თეთრაძის საქმესთან დაკავშირებით
Martlat, sinam duleșe, sabam e baisrom, brali acus argenili, carco upireps, matșoris organizatore bat, arian șeratshulni, tabrali acus argenili, megis cardavasta, Alexandre Muhaces, tumca, am irebit aramuic urebam holot, aiam, tanașaul și monacii, le-a debiat nepisraude, nu bada vinauba, da, am hrug, am zeba, plau grțel de. Schwadeschwa informația uceldeba, internetit, sociologul Xelebis Meshob, schwadeschwa media Sashwalebe bit, Zurab Juania Sakmistan Dakao Shirebit. Tu dasul da, uke gamot zieba, dar rodis gahteba, am sakmist detalii, sunt obli sa zogado, ebistus, adgan, e sakmot did interes, cicos, mitumetes, tkoen, mertet interviu și agnișnetrum, Juania Sakmist gamot zieba, halis halis ulebis, prestigi sakmei. Martlats, Rogurt, schwad, tkoen smir chamotlili sakmei, ese certi prioritatea. Mă arăt că la Gminișnăm Srom, Gamudzi, Baganistis Progress, Guaks, Ahali, Paktobrivi, Garemo, Bibi, Romlebi, Santat, Ginda, Antat, Genis, Pirasaris, Schwam Hriv, Turașit, Gomareops, Cergerobit, Mizan Ševuconelia, Miskamshauneba, Tuesi, Ahlarași, Gamoi, Hateba, Magram, Twiton, Dinamika, Sakmis, Gamitarebis, Issa Gamudzi, Bogegmebi, Rasat, Chuen, Visahat, Miznat. Cazulebs optimizmis saputzvels ro chven am sakmis gavxnit da obyekturat ganvatsxadebt tu ra moxta. Sva qvela informatsia rats vrtseldeba masobrevi informatsiis sashualebit chven mas vemijnebit is informatsia ar aris nasazrdoebi gamodzieebashi arsebuli sakmis mdgomareobita. Lapankuri sakme, eset ert-erti gakhmaurebuli sakme. Mesmis rom am sakmeshi gargoul sakhmtsifoebrivi interesebi ikveteba is ar aris martivi sakme, magram tu sheguizlia am etapze visaubrot gamodzebis raime detalebze dasulda gamodzeba, romelme piris braleuloba tu gamoikveta. Mesmis kitkva ak aghsanishnavia is rats tkven ukve miutitet rom am sakmeshi garda samartlebrivisa zalyan didia politikuri elementi. Rats mometebul siptkhiles მოიცავს და მოითხოვს ჩვენგან. Აქედან გამომდინარე გამოძიება მიმდინარეობს ყველა ამ სამართლებრივი და პოლიტიკური ფაქტორების გათვალისწინებით ის იქნება შესაბამის დროს აუცილებლად გახსნილი, აუცილებლად გამოცხადებული. Რასაკვირველია, ნებისმიერი გამოძიება დროში მიმდინარეობს გარკვეულში და უნდა დასრულდეს. Აი ასეთი ლოგიკური დრო იქნება შესაბამისი როგორც პოლიტიკური თვალსაზრისით, ასევე სამართლებრივი, რათა ამ საქმის ობიექტურმა გამოძიებამ რაიმე უარყოფითი ზეგავლენა არ მოახდინოს სხვა სიკეთეზე, საზოგადოებრივ ინტერესზე. 9 თვეა უკვე რეალურად გასული და თითქმის არც ერთი საქმე დასრულებული არ არის. ყოველ შემთხვევაში დეტალები რაიმე შედეგის ცნობილი არ არის საზოგადოებისთვის. გასაგებია კითხვა, პასუხს გაგცემთ. Განსხვავება გამოძიებასა და თანაშაულის ჩადენას შორის ის არის, რომ თანაშაულის ჩადენა ხდება მყისიერად, სწრაფად, ხოლო გამოძიებას ჭირდება დეტალური და საფუძვლიანი შესწავლა. ჯამში საზოგადოებას მოუწოდებს შემდეგს, რომ ჩვენ მიჩვეული ვიყავით იმას, როდესაც საქმეების გახსნა ხდებოდა რაღაც მაკდონალდსის პროდუქტის დამზადების სიჩქარით, სადაც არსებობდა გარანტირებული სასამართლო შედეგი და არავინ არ კითხულობდა ხარისხს. და ჩვენ რატომღაც მივეჩვიეთ იმას, რომ საქმეები ესეთი კონვეირული სისწრაფით უნდა გახსნილიყო, მაგრამ ის რომ არ იყო რეალური გახსნა და იქ რომ უკანონობა ხდებოდა, ეს ყველასათვის ცნობილია. ამიტომაც უნდა შევეგუოთ, რომ გამოძიება მიდის თავის სიჩქარით, ყველა მტკიცებულების მოძიების და მართვსაჯულების განხორციელების წესი არის ამგვარად სახელდებული. აი ეს არის მხოლოდ 9 თვე ამ თვალსაზრისით არ არის ის დრო, რომელიც განმავლობაშიც შეიძლება კრიტიკული შელობისაგან იყოს, თქვათ, რიგი საქმეების გაუხსნელობა, თუმცა რიგი საქმეებისა, როგორც მოგახსენებთ, უკვე გახსნილი არის და სასამართლო ძიების სტადიაში. ხომ არ დგება რიგი პროკურორების კომპეტენტურობის საკითხიც, იქნებ ზოგი მოიკოჭლებს, აი ამ შემთხვევაში როგორც მთავარი პროკურორის აზრი მაინტერესებს? Ამ კითხვას მე არ უკავშირებ კონკრეტულ პროცესებს, რომელიც მიდის, მაგრამ საერთოდ ჩვენ გეზი გვაქვს აღებული იმისაკენ, რომ როგორც პროკურატურაში პროკურორთა დანიშნა, ასევე
დანიშნის შემდგომ მათი კვალიფიკაციის ამაღლება იყოს მუდმივი ზრუნვის საგანი. Მე არ ვფიქრობ იმას, რომ პროკურატურაში დღეს არსებული კვალიფიკაციის დონე არის დაბალი ან ძალიან დაბალი. შესაძლებელია ის იმსახურებდეს გაუმჯობესებას, მაგრამ შედეგის მიხედვით, რა შედეგებიც თქვა სასამართლოში დგება, არ შეიძლება ერთმნიშვნელოვნად იმ დასკვნის გაკეთება, რომ ეს პროკურორთა სისუსტით არის გამპირობებული. ჩვენ საზოგადოებრივ პოლიტიკურ ვითარებაში, სადაც მრავალი ფაქტორი ზემოქმედებს მართვსაჯულების განხორციელებაზე, დამირწმუნეთ, რომ პროკურორთა მომზადების საკითხი არ არის ერთადერთი. ეს შეიძლება იყოს ერთ-ერთი, თუმცა ჩემის აზრით ყველაზე უფრო ნაკლებად პრობლემატური. Მადლობა, ნახვამდის. Da, kide verti gakhmaurebuli sasamartlo protsesi mama Antimos Bichinashvilze sisxlis samartlebrivi videona shetsqvetilia 17 maisis sakmeze braldebuli ertis sasuliero piris sakmis arsebiti ganxilva agar gaimarteba. Musamartle Merab Jorbenadze marasakmaris mtkitsebulebad miichnia tsardgenili video masala sadats gineba ismi shesabamisat dakavebul mghudels brali moexsna da cheheba mama Yuatam Basiliasa da mastan ertad braldebul kidev sam samokhalako pir sasamartlo mati sakmis arsebit ganxilvas 15 agvistos daiqs. Treonde să se mărească procesul, nu să mărească merav jobenadze, și apasă la datul să argumente, că se bune bazat, armut genelii, cuela poziția, miro, israelului, gadat, poate le vor omăța țărba. Datul să mărească un isnațelit, dar să apăși arse bune, că se bune bazat, mama Antimozis Mimart, rale ulic medeba, am categorie de satmeze, dar arse bops. Ჩვენ ველოდეთ, რომ ყველას მიმართ დაკმაყოფილდებოდა ბრალდების შეწყვეტის შეწყვეტა, ყველას მიმართ შეწყვეტა საქმე და არ გადაეცემოდა საქმე არსებითი განხილვისთვის. მოსამართლე მარტო ერთის მიმართ დაკმაყოფილა, ესეც კარგია, რა თქმა უნდა, მაგრამ არსებითი განხილვის დროს ჩვენ დავასაბუთებთ, რომ ეს ალბათობის მაღალი ხარისხი, რომ ამ ადამიანებმა ჩაიდინეს დანაშაული, არ არსებობს. თითქმის არავინ არ ელოდა. პირადად მე უფრო ფიქრობდი, რომ მეგონა უფრო სწორად რა, რომ ყველას ერთი ხვედრი ერგებოდა. მადლობა ღმერთს, რომ მაინც რაღაცა გამონაკლისი დაუშვა ალბათ მოსამართლემ. Და არქიმანდრიტი ანთიმოზი დღეს სასამართლო პროცესიდან გათავისუფლდა. Da, adrii scoate teme bine, brunebă, zvâl postul de tengis gunava, și sam egrelo zemo sonetis gubernatoria. Mihail Saakashvili, mamis miroșet, ale bulipa, opili patim bristanam, de bobazi ahtgenis gadec, otoleba, umcire subisse europtan, derce, munebuleptan, șehodra, zegam, oatshade. Prezident Madres, ideverd, halt, quorum gunava, zgata, usupleba, samartlianiho. Samiatese litri benzini, sade, sahamci, posahsrebis, mitusebis, braldebit, gasamartlebuli, tengis gunava, Saakashvili, ori tristin, șeitvalo. Ahla zugde, didam, pata, lagulava, șaptau, pirda, pirda, pata, homar, movida, uka gunava. Gunava am dronde iar gămoțenul să amegrelo zemo sunteți samcareu administrației. Șenobași, țin măsând dacă ușire bat telefonit tăcăt, tumtă tengis gunava. Artet numărul de țin zareb sarpa suhops. Țin informații tengis gunava așa șeful drăzet pilișim copeba. Colom na cual dili chamo va samegrelo ștă șeul keba. Samușaos președintema adres oritvistin ștătale bol tengis gunava. Guvernatorat chelme oritani. Man ეს განცხადება guvernatorებთან და საპარლამენტო უმცირესობის წარმომადგენლებთან შეხვედრაზე გააჟღერა. Პრეზიდენტმა აღნიშნა, რომ თენგიზ გუნავას დაკავება იყო უსამართლობა და ის უნდა დაუბრუნდეს თავის საქმიანობას, რომელსაც სამეგრელო ზემო სვანეთის მხარეში ის აწარმოებდა. Tengiz Gunavas da gatavisuflebis sheqalebis faktan dakavshirebul ganzkhadebebsats gamoekhmaura dges prezidenti, romelits saparlamento umravlesobis tsevrebis mier gaketda da aseve arasamtavrobo organizatsiis natsilis mier da prezidentma ganatskhada rom es shefasebebi iqo uarqopitat sheafasa es shefasebebi. Telma sakartvelo mitsis ro iqo gamotseuli zalema ro Gunava nebismer fasat daejirat. Ხან ერთის აუშეუდროს ნარკოტიკები იარაღი, არაფერი არ გამოვიდათ, იმიტომ რომ ექსპერტიზამ არ დაადასტურა. ამის შემდეგ ექსპერტიზის უფროსი მოხსნეს იმის გამო, რომ გუნავა ვერ გაამტყუნეს. Ამის შემდეგ მეორე საქმე შეუგდეს, რომელზეც ვერაფერი ვერ დაუდასტურეს, მერე შეუგდეს მესამე საქმე ბენზინის სტალონებს და ოპერატიულ ხარჯებზე. იმ ადამიანს, რომელსაც გადაარჩინა რამდენიმე ასეული მილიონი დოლარის ღირებულების ჩვენი სასაზღვრო კატარღები და სენაკის სამხედრო ბაზა და ჩემი პირადი დავალებით აუფეთქა ბუკი, რომელიც რუსებს გაქონდათ, და ამ ადამიანის გარეთ გაშვებას საპარლამენტო უმრავლესობა უწოდებს, რომ აი პრეზიდენტმა დაამტკიცა მორიგჯერზე, რომ გიჟია და არის მომატებული საფრთხის წყარო.
Prezidenti gaaketebs qvelaphers imistvis ro gaaphuchos sats sheilva meti darcheni tvebis ganmavlobashi es chven vitsit amto zalyan mshvidat da tsnaratudebit amas is imdenis gaaphuchebas ver moakherkhebs rom qvelana atsnos stori ganutarebis gzas danarcheni gaaphuchebas is shezlebs vitsit va kidev meoreb mas ar darcha is samartsebrivi berketebi romlitats sheezlo qvelnis destabilizatsia politikuri tsxovrebis areva. Tengiz Gunava, guvernatorul Stalin de Bubaze, a fost primul președinte al Sakashuma, Orieta Stormeitlis, octombrie Sarčevne, Šemdek Danišna, Tengiz Gunava, Mimdinarec Lisa, Tormeta Iulis, Tvilisi Sakalakosa, Samatlon, Bezins, Alune Bisada, Sakhamce Pukone, Mitvise, Sakmaši Damna, Šavet Sno, da, otkrili Tauis, Plebis Alpoeta, Miusaja, Tumca Orit Ristin, Gunava, Rogot Slovko, Avnišne, președinte Maga, Tauis, Upla, Šeic Ala, Tengiz Gunava, Mimart, სამეგრელო ზემოსვანეთის საოლქო პროკურატურაში კიდევ ერთი საქმე დევს და მიმდინარეობს გამოძიება. საქმე ეხება 2007 წელს მომხდარ ფაქტს. კონკრეტულად კი საქმის დეტალებიდან ირკვევა, რომ ექიმ გოჩაეხვაიაზე განხორციელდა წამება და მისი ცემა საქმეში, როგორც პროკურატურა აცხადებს, თენგიზ გუნავას ბრალეულობა იკვეთება. საქმე აღძრულია 154 პრიმა მუხლით და ის 9-დან 15 წლამდე პატიმრობას ითვალისწინებს. Მადლობთ პატა. თენგიზ გუნავა გუბერნატორის პოსტზე დააბრუნეს. პატა ლაგულავა საუბრობდა ზუგდიდიდან პირდაპირ ეთერში. წერილი ციხიდან 1200 პატიმარი ხელისუფლებასა და უფლებადამცველებს კოლექტიურ მიმართვას უგზავნის. გეგუთის მე-14 დაწესებულების მშავდებულები 2005 წელს ამოქმედებული მუხლის გაუქმებას ითხოვენ. საუბარია 223 პრიმა მუხლზე, რომლითაც კანონიერი ქურდობა და ქურთული სამყაროს წევრობა დასჯადი გახდა. პატიმრების მოთხოვნას უფლებადამცველთა ნაწილი ციზიარებს. იურისტები პარლამენტს მშავდებულთა წერილის შესავლისკენ მოუწოდებენ. Შავდებულები კანონიერი ქურდობის დასჯის გაუქმებას ითხოვენ. გეგუთის მე-14 საშელახსრულების დაწესებულების მშავდებულები 223 პრიმა მუხლს, რომელიც კანონიერი ქურდობის და ქურდული სამყაროს წევრობის დასჯას ითვალისწინებს, უსამართლოს და გაურკვეველს უწოდებენ. გეგუთის ციხიდან 1200-ზე მეტი მშავდებულის ხელმოწერით ხელისუფლების და უფლებადამცავების სახელზე მათ კოლექტიური განცხადება გამოაგზავნეს. Ყველა თელი პატიმრების სახელით გეუნებით, რომ ეს მუხლი არის მოსახსნელი და თხოვთ ხელისუფლებას, რომ ბიძინ აივანიშვილს, რომ მოხსნას ეს მუხლი, მოახსნეინოს ეს მუხლი, ეს ჯალათური მუხლი, ნაციონალების შექმნილი. Თუ კი რაიმე ჩაიდეს, გაცაგებია. Მაგრამ როცა რომ უშუალოდ ტიტულთან გვაქვს საუბარი, აი წარმოიდგინეთ, როგორ აკვალიფიცირებს მუხლი განათლებას, არამედ ქურდობა. აი წარმოიდგინეთ, განამოპარვაზეა საუბარი. ჩვენ გვაქვს ასეთი მუხლის 167 მუხლი, რომელიც ფარული გზით ქურდობას ნიშნავს. გაცაგებია, რომ დაშადიცა, მაგრამ გვაქვს ასევე 223 კანონიერი ქურდობა. ესე იგი, ერთ შემთხვევაში გვაქვს მოპარვა ფარული გზით, რომელიც ყველა ქვეყანაში დაშადია, სხვისი ნივთის მართლაწინააღმდეგო მისაკუთრება ქვია მას, და გვაქვს 223 მუხლის თვითონ ტიტულისათვის დევნა. მშავდებულები ამბობენ, რომ 223 პრიმა მუხლის მიზანი ქონების ჩამორთმევაა და არა კრიმინალის წინააღმდეგ ბრძოლა. პატიმრები მეორე პრობლემაზეც მიუთითებენ, რომლის მიხედვითაც მუხლი დაუმორჩილებელი მშავდებულების მიმართ საშილის დასამძიმებლად გამოიყენებოდა. Ეს არის გაკულაკების, აი ნაციონალების მიერ შექმნილი გაკულაკების მუხლი, რომლითაც ამ მუხლს ხალხს უყენებდნენ, იმიტომ რომ წაერთვიათ მასთვის ბიზნესები და კონებები. Da, Kublashvili's egretsodemuli kvazisa samartlos, sisqlis samartlis palata tavs valdebulatats ki artvlida imistvis rom khalkhistvis khoneba chamoertmia arases azeti kanondebloba artsnobs sokhlios ro ai daijadi ipos gangsteroba daijadi ipos mafiozoba mashin sakartveloshi es mukhli rato moigones natsionalebma rato shekmnes es represiis uzarmazari mankana rato shekmnes იმიტომ რომ ხალხის თუ გაეკულაგებიათ ქართველი ხალხი და შევსოთ ოფშორულ ზონებში მათი საერთოები, სადმე დიოდა ეს თანხების ქართველი ერთს, ეს თანხები არ ხმარდებოდა. რადგან მე ავდექი და ავიცი ის გამო რო ჩოუწერე საჩივერდების რო უწერდი სისხლიანი განცხადებები რო გავაგზავნი გარეთ, აი ამის გულობის და მომეყენეს ეს კულტურული ტრადიციები, ავიცი მე სუდახინე ეგენი მუხლს დეიჩოკე ასე იმას შეაგინე, ამას შეაგინე, რატომ შევაგინე ვიღაცას
Kurduli samqaros tsevroba da kanonieri kurdoba dasjadi 2005 წლიდან gaxda. Advokatta asotsiatsiis tamjdomare am formit kurdul samqarostan brzolas tavidanve aprotestebda da mashindeli khelisuflebis interes xedavda. Zaza Khatiashvilis miachnie rom tsina khelisuflebis shetsdoma parlamentma unda gamoastoros. Dakhloebit miliardi dollaris khoneba ikneba ese amoghebuli marto fondo shalkians 200 milionis khoneba chamoartves mizani iqo amoeqot rats sheidzleba meti khoneba im adamianebisagan visats aranairi shekheba ar khonda kurdul samqarostan da amito moigones kurdul samqarostan dakhloebuli piri da dakhloebuli piri iqo is piri tu mis binashi vtkvat მოვიდოდა ქურთული სამყაროს წევრი. იმისათვის რომ ეს მამნე პრაქტიკა მოიხსნას და მართლა უდანაშაულო ადამიანები არიხდიდნენ სასჯელს ამ მუხლით სულად უსაფუძვლოდ და უკანონოდ, მუხლმა უნდა შეიძინოს უფრო მეტი სიცხადე. ძალიან სამწუხაროა რომ არავის არ ახსოვს პარლამენტში რომ ეს ავად სახსენებელი მუხლი ჯერაც გვაქვს სისხლის სამართლის კოდექსში და ის თუ გაუქმება სულად არა დაზუსტებას და კანონმდებლის მიერ განმარტებას მაინც მინიმუმ მოითხოვს იმის გამო ის გავსი ჩანაწერი არც ერთ მუხს არ აქვს. პარლამენტი მსჯავრდებულების მოთხოვნის შესწავლას აპირებს. ნაციონალები კი ხელისუფლებას ქურდულ სამყაროსთან თანამშრომლობაში ადანაშაულებენ. კანონიერ ქურდებს საიდან ჰქონდათ ამ ხელაქონებები მოპოვებული, ესეც კიდევ ცალკე თემაა, ამიტომ წინა ხელისუფლებას ძალიან ბევრი დანაშაულები უძღვის, ასე ვთქვათ, და ძალიან ბევრი ცოდვები აქვს, მაგრამ ის რომ დავაბრალოთ რომ კანონიერ ქურდებს უკანონოდ ექცეოდა, ნამდვილად ვერ ვიტყვი ამას. ალბათ თვითონ კანონიერ ქურდებთან ურთიერთობაში ეს მთავრობა თვითონ გაერკვევა, ეხა ბაჩო ახალაიას მომდევნო საქმე, რომელიც აყენებული აქვს ბრალად, სწორედ კანონიერი ქურდების ჩვენებებზეა აგებული. არ ვიცი, ალბათ ითანამშრომლებს მთავრობა კანონიერ ქურდებთან და გარკვევს ამბებს. საშელახსრულების სამინისტროს ოფიციალური მონაცემებით, ქურდული სამყაროს წევრობის ბალდებით 67 პატიმარი იხდის სასჯელს. დავით ბაქრაძის შეთავაზება ბიძინა ივანიშვილს ნაციონალური მოძრაობის საპრეზიდენტო კანდიდატი პრემიერ-მინისტრის შეხვედრას თავაზობს ბაქრაძემ ივანიშვილს ნაციონალური მოძრაობის ოფისიდან საგაგებო ბრიფინგის საშუალებით მიმართა. შეხვედრის მთავარი მიზანი ბაქრაძის თქმით ეკონომიკური კრიზისის დაძლევაა. უმცირესობის ლიდერი აცხადებს, რომ პრობლემის მოსაგვარებლად პრემიერთან სამ ძირითად საკითხს დააყენებს, ესენია: ბიზნესის დაცულობა და დეკრიმინალიზაცია, სტაბილურობა, ხელსაყრელი ბიზნეს გარემო და საშემოსავლო გადასახადების შემცირება. ნაციონალური მოძრაობის საპრეზიდენტო კანდიდატს დღეს უმრავლესობაში უპასუხეს დავით უსუფაშვილის შეხვედრაში პრობლემას ვერ ხედავს, თუმცა ბაქრაძეს მიმართვის ფორმას უწუნებს. ჯერჯერობით თემაზე კომენტარი არ გაუკეთებია თავად ბიძინა ივანიშვილს. თავაზობ პრემიერ-მინისტრის შეხვედრას ეკონომიკურ საკითხზე და ამ შეხვედრის ძირითადი ამოცანა უნდა იყოს ერთად ვიმსჯელოთ თუ როგორ გამოვიყვანოთ საქართველოს ეკონომიკა იმ კრიზისიდან, რომელშიც ის უკვე შევიდა. მე შემიძლია საჯაროდ დავაფიქსირო რამდენიმე შეთავაზება, რომელზეც მზად ვარ ვიმსჯელო პრემიერ-მინისტრთან შეხვედრაზე და ხაზს გაუსვავდი სამ ძირითად მომენტს. პირველი, ბიზნესს უნდა ჰქონდეს სრული დაცულობის განცდა და ამ თვალსაზრისით აუცილებელია მოხდეს ბიზნესის სრული დეკრიმინალიზაცია. მეორე, რასაც ჩვენ შევთავაზებთ ხელისუფლებას, იქნება ბიზნესისთვის სტაბილურობის განცდის შექმნა და მორატორიუმის შემოღება, რომ უახლოეს 5 წელიწადში მთავრობა არ შეცვლის თამაშის წესებს. და მესამე, რასაც შევთავაზებთ მთავრობას, იქნება ის, რომ ბიზნეს კონდეს ხელსაყრელი გარემო და გაგრძელდეს გადასახადების შემცირება. თუ კი დავით ბაქრაძეს რაიმე საკითხი აქვს, ჩვენ გვაქვს ურთიერთობის ფორმატი, შეუძლია ნებისმიერ მომენტში დამირეკოს ან შეხვდეთ და ვისაუბროთ. ასე რომ რაიმე პრესით გადმოცემულ თავზე რა ფიქრობთ? არ ვიცი. ფინანსთა მინისტრის პასუხი პრეზიდენტს ნოდარ ხადურის საქართველოს ეკონომიკური ვარდნისა და ბიზნეს ფონდების შექმნის შესახებ მიხელ სააკაშვილის განცხადებას ეხმაურება. მინისტრის თქმით, მსგავსი განცხადება მოსახლეობის შეცდომაში შეყვანა არ შეხება ეკონომიკურ ვარდნაც. ხადური ამბობს, რომ საქსტატის მონაცემი წინასწარია და რამდენიმე ფაქტორს არ ითვალისწინებს. უწყების ხელმძღვანელი მზად არის, რომ სტატისტიკის სამსახურის მიერ გამოქვეყნებულ მონაცემებთან დაკავშირებით პარლამენტის თავმჯდომარესა და დეპუტატებსაც შეხვდეს.
prezidenti Saakashvili arishlis tavis chveuleb stils saubris da isev tqvilebit stilobs mosakhleoba shetsnomas sheiqvans. Soplis meurneobis fondoma rats gaaketa qola mukve nakhet da soplis meurneobis sagazapkhulo samushaoebi uprecedento mashtabit chatarda sakartveloshi da es fondoma gaaketa da ara sakhmtsipo byudzhetma da meore sainvestitsio fondi Gushini qop misi prezentatsia da 9 ero jer verapers gaaketeb sharshan zapkhulis periodchi gazapkhulze sakartvelos ekonomika iqo khelonurat stimulirebuli da ikneboda zrdis efekti romesats ar khonda gzelvadiani da mdgradi khasiati წელს ჩვენ ვაკეთებთ ყველაფერს იმისათვის რომ ინვესტირება იყოს თავისუფალი და ნებისმიერი ინვესტიცია იყოს მდგრადი უკანასკნელი სხდომა იუსტიციის სამინისტროს დაქვემდებარებაში გადასვლამდე უწყებათა შორის კომისია თავისუფალი და სამართლიანი არჩევნებისთვის კომისია უშიშოების საბჭოს ფორმატში დღეს ბოლოჯერ დახურულ კარსმეგმა შეიკრიბა პარლამენტის მიერ მიღებული საკანონმდებლო ცვლილების მიხედვით კომისია ფუნქციონირებას იუსტიციის სამინისტროს ეგიდით გააგრძელებს კანონი პრეზიდენტის ხელმოწერის შემდეგ შევა ძალაში თუმცა არ არის გამორიცხული მიხელ სააკაშვილმა ნორმატიულ აქტს ვეტო დაადოს კომისიის წევრებმა დღევანდელ სხდომაზე 7 საკითხი განიხილეს გვანცა პაპავაძე დეტალებით Cine s-a arcenat procesul gamovlenil dar goveb sușișroebi săpțoși savara odot sabolot gani xilaven. Parlamentis gadat scotelebi tot trebătașorisi comisia bokeria sut trebidan justiției sa ministrul sta cum de bare pași gatava. Şeitul aba comisiei schemat genlobat. Comisia sa cu tarda cum de bare pași mi s-a rebat justiției sa ministrul mzadaris. Justiției sa ministrul camut pa mzad copna rom şia sulo su copilatis moleo barat mes canun tăi kisreba. Cirte ati co sau bari primaris. Incidențe, zugdici, da, și negasa că trebuie să amintim ce se va mișca în schade bebe gaga, că ce nu-i goci niarom, ține sarce nu garimo, amit abse, romelicaris, sau se bita, acum opilips, imotrom, nepsum, lebis, aris, catolic, negul, sarce și usuca un pe lobby. Da, aici, pasrom, ce nu-i poloșe, hoidrai, hoid, armate basusul, taha, comisia asta, ola im sakit heps, romel, ce musul, ia comisia, și da, se medis monitor, și de gata, cam oulinda, gata, ucem, taha, șemat, genul, bas. Comisiei Justiției sa ministrul stăcum de bărbă și gădăsul sa parlamento umravle s-o bași emhrobian. Radgan Matia Zrit am pormaci gupi upro efectura din mușaubs. Sa parlamento umțire s-o bași că imeț gamut comendrom Justiției sa ministrul mușaubas igive principe vid gagrțelepsta concretul ședegeps țarmu adgens. Ține sa arcevno periodista ca bebebi samsahuri dan dat homnis pactabi directoreptan dacă avșirebuli sa kmebi da acearis piuge ce șetane lițul lebebi. Uțkabata șorisi comisiei schudomazeț evreb madres șvidi sakit hegani hiles. Tara vorti givesar ce nu gare moși rasat ca anum de bloba sacartolo situali cinez, dați că buli chidano are adecuat urizoma tavi suplebis ahot saris, cam o că nebuli absolut ulogic od ta u argument od ce ni general un divanism imart. Iko sau bari agretu e caspis incidențe rode sa tu gaxot resurcen ci da bare bule bi iune directore bi da se organet lebi sa ministrom ca eta tavi si și da auditis მიერ მოკლეული ფასალების პრეზენტაცია ვისაუბრეთ ჩვენ რეკომენდაციები დღეს უწყებათა შორის კომისიას არ მიუღია ვინაიდან როგორც მოგეხსენებათ ეს კომისია გადადის იუსტიციის სამინისტროს დაქვემდებარებაში Cine s-a arcenat procesul, s-a martlat blugare, moși, s-a martlat stand-up-urile, bit recomandăție, bit armă, advine, s-a arăsat o robă organizație, bit cevrepma. Gazdele lichna, care s-a gândit la organul smir, da, cu 100 milioane de lari, tmeti, tanha da, iharjeba, din asta s-a arcenat o perioadă, gazdele, biuget și degat, da, este câteva mașini, s-a arcenat accountul lui, s-a arcenat codexi, s-a arcenat da, pirkrzalaus, rom s-a arcenat, din asta s-a arcenat o perioadă, arunda mohtes, din programe, bista, finanțe, bista, zrda, romani, catolic, nebulia. Biugetit an arunda mohtes raimi ahali proiectis tapinis. Uțrebebma tavi unda șeik aon socialuri reclame bisgan, colșem toistuis ara socialuri reclame bisgan, magram iset tipis reclame bisgan, romelica popularizația ahtens amatui muțrebis, am dreis mgomare ubit, emoțion ubit, romelici în cuer aneșe coaps, tat cu unda mizan șeton miliari si izrom, es funcția, da coordinatoris funcția, gada ecema justiției sa ministros. Sarcino codexul 6-a tanit sulebebi romnita suțrebata șorisi comisia justiției sa ministros tacum de bareba și gada dis parlament ma mesame mosmeni tu cu damtkeța. Canon proiect schelmosat erat prezident ramde nimet gășii gada ucuzamnien. Uțrebata șorisi comisiei ahali șemat genloba comisiei sa ahali tamj domaris gada țotele bazia damo kidebuli. Șehodram smenel ta șuițleane pauze șem de cucis bice bisena ze brunde be am piroli concerti batu și pe iața smoidan ze tarde ba helahalegaertiane bulici gupim smenel zvelda ahal repertuar șest.
თავაზებს. თეონა ბაკურიძე ჩაგვართვება ახლა ბათუმიდან პირდაპირ ეთერში. თეონა, დაიწყო თუ არა უკვე კონცერტი? კონცერტის დაწყება პიაცაზე 9 საათისთვის იყო დაგეგმილი, თუმცა იგი ამ წუთებში იწყება. ეს არის პროექტი ქუჩის ბიჭები ბენდთან, სწორედ ამ პროექტის ფარგლებში იმართება პირველი კონცერტი შვიცრიანი პაუზის შემდეგ ქუჩის ბიჭებისა ბათუმში. ბიჭებთან ერთად დღეს მსმენელის წინაშე წარსდგებიან სხვა მომღერლებიც, მათ შორის ანი ყონღაძე და ნინი ქარსელაძე. გარდა ამისა, სპეციალურად ამ კონცერტისთვის ამერიკიდან ცნობილი მომღერალი დიზელი ჩამოვიდა, როგორც მომღერალმა ზურა ხაჩიძემ ჩვენ თასაუბრ ეს აღნიშნა მსმენელ სიურპრიზი ცელოდება, რადგან იგი დღეს პირველად დიდ სცენაზე თავის შვილთან, პატარა ანასტასიასთან ერთად იმღერებს. ეს შევესრულებ ახალ სიმღერას, რომელიც ეკუთვნის ამარ ჩილაძეს, პირველად მოისმეს ამას მსმენელი და შევესრულებ გურამიკოსთან დუეტს და ბიჭებთან დუეტს აჭარულს. მე ვარ ძალიან ბედნიერი, რომ ამდენი წლის მერე ისევ შეიკრიბნენ. ჩვენი პირველი კონცერტი ვიწყებთ აქედან, ესე ვთქვათ. შემდეგ უკვე, ანუ საფუძველი იმისა, თუ როგორი იქნება ჩვენი ცოცხალი შესრულებით და როგორი საინტერესო გამოთვლიანეთ ეს კონცერტი და ამის შემდეგ უკვე ვიფიქრებთ სხვა კონცერტებზე, რომელიც გვინდა გავაკეთოთ სხვადასხვა კუთხეებში. შევასრულებთ ჯგუფი ქუჩის ბიჭები ჩვენ პროგრამას, ძველი და ახალი სიმღერები იქნება, ასევე იქნება დუეტი, ახალი დუეტი ანი ღონღაძესთან, ასევე იქნება აჭარული სიმღერა, რომელსაც პირველად წარუდგენთ დღეს აჭარის მოსახლეობას, ვინც დღევანდელ კონცერტს ესწრება და დამსვენებელს. ეს ჩვენი ინტერპრეტაციით ჩაწერილი ახალი კომპოზიცია აჭარული, ანუ ქუჩის ბიჭების ვერსია და ასევე ჩვენი მეგობრები მიიღებენ მონაწილეობას. გაგანდობთ ერთ პატარა საიდუმლოს, რომ დღეს პირველად ჩემი შვილი გამოყავს ჩემთან ერთად. ამის დასწური არის ის, კონცერტის მხარდამჭერები არიან ბათუმის მერია და აჭარის ავტონომიური რესპუბლიკის მთავრობა. დაგეგმილის მიხედვით ღონისძიება 2 საათს უნდა გაგრძელდეს და იმედი ამ ყველაფერს ამინდით შეუწყობს ხელს. მადლობა თეონა, ქუჩის ბიჭების სცენაზე დავრუნდე. თეონა ბაკურიძე საუბრობდა ბათუმიდან პირდაპირ ეთერში. და პოპ მუსიკიდან კლასიკამდე სეზონის დახურა ევგენი მიქელაძის სახელობის ეროვნულ მუსიკალურ ცენტრში მეცო-სოპრანო ანიტა რაჭველიშვილი და თბილისის საოპერო თეატრის სოლისტები საქველმოქმედო კონცერტს მართავენ. გალა კონცერტში ასევე მონაწილეობენ იტალიელი ტენორი რიკარდო მასი, ქართული საოპერო ვარსკვლავი, მუსიკის ეროვნული ცენტრის სიმფონიური ორკესტრი და საგუნდო კაპელა. საღამო 2008 წლის აგვისტოს ომის დროს დაზარალებული ბავშვების დასახმარებლად იმართება კლასიკური მუსიკა წითელი ხალიჩა, დრესკოდი და ფუდ ფესტივალი. საღამო ღია ცის ქვეშ ამ წუთებში მიმდინარეობს სტიკა წერეთელი გვერდება პირდაპირ ეთერში. კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რომ ამ წუთებში ევგენი მიქელაძის სახელობის ეროვნულ მუსიკალურ ცენტრში სეზონის დახურვა მიმდინარეობს, სადაც ქართული საოპერო ხელოვნების ვარსკვლავები მონაწილეობენ. თიკა წერეთელი განავრცობს თემას. თიკა, რა ხდება ამ წუთებში აღმოჩენილის განმავლობაში? ამში მიმდინარეობს კონცერტი დაგეგმილზე დაგვიანებით დაიწყო და ახლობით 9:30 საათი გვიანე შეტყობა ქართული პუნქტუალობა რას ვიზამთ, მაგრამ მე მინდა აღნიშნო, რომ ძალიან ორიგინალური რად დაიწყო კონცერტი. სანამ კონცერტი დაიწყებოდა, მანამდე წითელი ხალიჩა დახვდა აქ მოსულ მაყურებელს, მოქმედებს დრესკოდი და თითოეული მაყურებელი გამოწყობილია შესაბამისად. რაც შეეხება მონაწილეებს, აქ კონცერტში მონაწილეობას იღებს თბილისის სახელმწიფო კაპელა და სიმფონიური ორკესტრი. ძირითადად რეპერტუარში არის ჯუზეპე ვერდის და ზაქარია ფალიაშვილის ნაწარმოებები. მონაწილეობას იღებს, როგორც ჩვენთვის კარგად არის ცნობილი, მსოფლიოში სახელგანთქმული ქართველი მეცო-სოპრანო ანიტა რაჭველიშვილი მეუღლესთან, რიკარდო მასისთან ერთად ისინი ასრულებენ ფრაგმენტებს ვერდის ოპერიდან აიდა. დატვირთული საკონცერტო განრიგის სეზონის შემდეგ, ასე ვთქვათ, დღეს ხურავთ 2013 წლის საკონცერტო სეზონს და ედგვარი ლოგიკური
დასასრულია, ვინაიდან ჩვენი სეზონი სანიტას კონცერტით გაიხსნა და სრულდება სწორედ მისი მონაწილეობით. მეორე, რაც მნიშვნელოვანია დღევანდელ დღეს, ეს გახლავთ ის, რომ საქველმოქმედოა კონცერტი, მოხდა ისეთი ფაქტი, რომ ჩვენ ყველამ და მათ შორის ანიტამაც მივიღეთ წერილი სტოლვილი ბავშვებისგან, რომლებიც კრაში ცხოვრობენ და მათ რაღაცა პრობლემები შეექმნა და ჩვენ ყველამ ერთად გადავწყვიტეთ, რომ დავეხმაროთ რითიც შეგვიძლია. ვფიქრობ, რომ ამას განსაკუთრებით ხელშეუწყობს ის, როდესაც ხშირად ჩვენ არაჩვეულებრივ და ამაზე საღამოს მოვწრები ვართ, მაგრამ როდესაც ამის საფუძველი არის ქვემოქმედება, დახმარება, კიდევ უფრო ლამაზ და მნიშვნელოვანს ხდის ამ საღამოს. ჩემთვის დღეს ძალიან ბედნიერი საღამოა, იმიტომ რომ დეკემბრიდან დაწყებული ეს საოცარი სეზონი, რომელიც ნიკოლოზ ვაჭველმა და ევგენი მიქელაძის სახელობის მუსიკალურმა ცენტრმა, ვაჩუკა ორკესტრმა, კაპელამ, შესანიშნავმა სოლისტებმა დღეს ძალიან ღირსეულად იხურება სეზონის ახურვა ანიტა რაჭველიშვილთან ერთად. ეს ალბათ არა თუ ჩვენი პატარა ქვეყნისთვის, არამედ ძალიან დიდი ქვეყნისთვის, ქვეყნებისთვისაც ძალიან პრესტიჟული იქნებოდა. საქველმოქმედო საღამო, რომელსაც ნიკოლოზ რაჭველი დირიჟორობს, ორი ნაწილისგან შედგება. კონცერტის დასრულების შემდეგ აქვე ევგენი მიქელაძის სახელობის ეროვნული მუსიკალური ცენტრის ეზოში გამართება ფუდ ფესტივალი, სადაც უკვე ჯორჯიან ბრასი დაუკრავს. დიდი მადლობა, თიკა წერეთელი საუბრობდა პირდაპირ ეთერში. ახალი ცხრაზე კი ამით დასრულებულია, ჩვენ ხვალამდე გემშვიდობებით. მადლობთ, რომ გვიყურებთ.